ეფესელთა მეოთხე თავის 17-დან 24 მუხლის ჩათვლით წავიკითხოთ. მიატოვე ძველი კაცი და შეიმოსე ახალი კაცით. ამიტომ ამას ვამბობ და ვმოწმებ უფალში, რათა აღარ მოიქცეთ ისე, როგორც სხვა ხალხები იქცევიან თავიანთი გონების ამაოებით. გონება დაბინდულნი და ღვთის ცხოვრებისგან გაუცხოებულნი თავიანთი უმეცრების და გულქვავების გამო. ისინი, რომლებიც გრძნობა დაკარგეს და გარყვნილებას მიეცნენ, რათა ყოველგვარი უწმინდარობა ჩაიდინონ გაუმაძღვრობით. ხოლო თქვენ ასე როდი გისწავლიათ ქრისტე, რადგან მოგისმენიათ მისთვის და მასში ხართ განსწავლულნი, ვინაიდან იესოშია ჭეშმარიტება. მიტოვებული გაქვთ წინანდელი ცხოვრება ძველი კაცისა, მაცდური გულის თქმებით გაღრწნილი და განახლებული ხართ თქვენი გონების სულით და შეიმოსეთ ახალი კაცი, რომელიც შექმნილია ღვთისამებრ სიმართლით და ჭეშმარიტების სიწმინდით. ძალიან ძვირფას სიტყვებს ამბობს პავლე მოციქული, თუ ჩაუკვირდებით, გაკურთხებთ იესოს სახელით.